მე გახლავართ ფატი, ასაკით 50 წლის, დაოჯახებული, პროფესიით ფსიქოლოგი, მუდმივად სწავლებაში, მუდმივად ინტერაქციაში, პროფესიიდან გამომდინარეც და მუდმივად გამოსწორებელი ოპტიმისტი ვარ და მუდმივად იმის მტკიცებულება მიხდება, რომ ადამიანი ჯერ წარმოდგენით უნდა იყოს სტაბილური, რომ გარშემო მდგომარეობაც სტაბილური ჰქონდეს და თვითონ ადამიანს კიდევ მიცეს ის განწყობა, რომ ყველაფერი ცუდად არ არის. ან იმის, რომ ჰქონდეს თუნდაც იმისი мотивация ადამიანისგან, რომ მე თუ გამომდის, შენც გამოგივა. 1990 წლის ომის მსხვერპლები ვართ, ყველა ის დევნილი, ვისაც კი ძველ დევნილებს გვეძახიან. და მე როგორც რომ ეროვნებითოს, მამითოს და დედით ქართველს ყოველთვის ერთი და იგივეს ვიმეორებ ხოლმე და ასეც არის სინამდვილეში, რომ სხვას თუ ერთი ქვა მოხდა, მეორე ქვა მომხდა. ჩვენ ოსებს და ქართველებს გასაყოფი ნამდვილად არასდროს არ გვქონია და არც უნდა გვქონოდა. ჩვენ სისხლით ნათესავებს, ისტორიულად გადაჯაჭვულებს არ უნდა დაგვმართოდა ისე, რომ ჯაჭვს ჩახსნილები ყოფილიყავით დღესდღეობით. მე ვფიქრობ, რომ ამას მოვათაობა და არ გვაბადიებს. მართლა არ გვაბადიებს. ყველანაირად უნდა ვეცადოთ. ყველანაირად უნდა შევძლოთ, რომ ეს ხიდი აღდგეს. პირველი ფასეულობა, რომელიც რომ ამოსავალი წერტილის არის მშვიდობა. მე ვფიქრობ, ყველა სამივე მხარე ამაზე ორიენტირებულია და ამისთვის არაერთი დღე, წლები და რა ვიცი, ალბათ წუთებიც და წამებიც არ ყოფილა რომ არ ეფიქრათ. იმიტომ რომ გარკვეულწილად ვიქნები არაობიექტური ვიქნები, რომ ვთქვა, რომ ჩემი შვილი რომ გარეთ გადის, მე ყოველთვის ყველა დედას უნდა რომ მშვიდობით მოუვიდეს. როდესაც ეს ჟღერდება, რომ რა კარგი ჯანდაცვა გაქვთ და რა კარგი ექიმები, რამდენად კარგი აღჭურვილობა, აპარატურაც და პროფესიონალიზმიც. ეს მიქმნის იმის განცდას, რომ უკვე მათი ინტერესი უფრო გლობალური ხდება, იმიტომ რომ ჯამრთველობა პირველია მშვიდობის მერე. ჩემთვის იყო და არის უკვე ხელჩასაჭირი, იცით, ეს დიალოგი. როდესაც ოსური მხარის წარმომადგენლები ამას აღიარებენ და ამას ხმამაღლაც ამბობენ, რომ იმედი მაქვს, რამე თუ გამიჭირდება, მანდეთ გადმოვალ. ოსურ მხარეს არასდროს ჩემთან არ დაუფიქსირებია, რომ კონკრეტულად რაღაცა მიზნობრიობა წარმოეჩინათ წინ, მაგრამ ნახეთ, ინტერესის დონეზე აქვთ. ესეც ერთგვარი ნაპერწკალია იმის, რომ ეს ინტერესი დაკმაყოფილდეს და ამ ინტერესის შესაბამისად ჩვენ შევთავაზოთ ისეთი სერვისები, ვთქვათ, არ აქვს მნიშვნელობა ეს სპორტში იქნება, არ აქვს მნიშვნელობა ეს კულტურული იქნება ცეკვა, ჩვენ ძალიან კარგი საერთო, ასე რომ ვთქვათ, ანსამბლები გვყავდა ხოლმე და გვყავს ეხლაც. ბავშვობაში მე არასდროს არ დამავიწყდება, როდესაც რუტინა იყო ფაქტიურად პარასკევი დღე სიმდის კონცერტზე ყოველთვის მივდიოდით ხოლმე და ეს თავისებურად ეს აბონენტი უნდა ჩვენ ოჯახში როცა აბონენტი ამის აბონემენტის მამა მოიტანდა ხოლმე ძალიან გვიხაროდა. დევნილობა, განცდა და მდგომარეობა და გარემოება ისეთი გექმნება და იქმნი, რომ ეს ადგილი არასტაბილურია შენთვის. ეს არ არის სამუდამო და შენ კიდევ რეალურად ცხადად თუ სიზმრად გესიზმრება და ფიქრობ იმ ადგილს, საიდანაც წამოხვედი. სურვილი ძალიან დიდია ერთმანეთის ნახვისა ოსური მხარიდან. ასევე არის სურვილი დიდი ქართული მხარიდან, რომ შეხვდნენ მათ.
და აი ეს სიტყვა არის ძალიან გლობალური, რომ ძალიან ბევრჯერ მსმენია, რომ ნეტა ისი არ წავიდე ამ ქვეყნიდან, რომ კიდევ ერთხელ არ გნახოთ. კიდევ ერთხელ არ შევხვდეთ ერთმანეთს და ერთად არ დავსხდეთ.